ქვეყნის სიყვარულით ზოგი ხესრგავს, ზოგი ლექსს წერს, ზოგი იბრძვის, ზოგიც მღერის. ზოგი კი თავის შრომით და ერთგულებით აძლიერებს ქვეყანას. სწორედ ამ ქვეყნის სიყვარულით 4 წელია ბარამბო მუშაობს და აწარმოებს ქართულ პროდუქციას. ასაქმებს ათასობით ქართველს და ავითარებს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას. ყოველთვის როცა ნებისმიერი თქვენგანი ქართულ პროდუქტს ყიდულობს, აგემოვნებს ნაყინს, შოკოლადს თუ კანფეტს, მხარში ვუდგებით ერთმანეთს და ჩვენ სამშობლოს. ასე ერთად, ერთმანეთის საკეთილ დღეოდ და ქვეყნის სიყვარულით კეთდება ნამდვილი ქართული საქმე. ბარამბო, ჩვენ ასე ტკბილად გვიყვარს საქართველო.